მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას ძიმე კასთან. დღეს ჩვენი სტუმარია ქართული პოლიტიკის იმედი ცოტნე ცოტაშვილი. როგორ ახართ? Კარგად, მადლობთ, თქვენ როგორ ბრძანდებით. მოგესალმებით, მივესალმები თქვენს ტელემაყურებელს. Წინა სტუმრის დატოვებულ კითხვას დაგისვამთ, ნანი ბრეგვაძის, რას ფიქრობთ საკუთარ თავზეო? Ისიც მე ძირითადად ხალხზე და ქვეყანაზე ვფიქრობ, ხალბატონო ნანი, ასე რომ სამწუხაროდ საკუთარ თავზე ფიქრისთვის დრო არ მრჩება. Webkhis qavsani rodis tsaikitkhet bolos. Isi ra webkhis qavsani arat rodis tsaikitkhe bolos. Unda gitkhra ro chemi ert-erti samagido tsegnia. Romel gmirs gevkhart, rogor fikrobt. Webkhis qavsanshi gevar webkhs, romelits etsireba vigatsaebis uazro ambitsiebs. Qovldge kitkhulobt rames. Ყოველდღე ვკითხულობ პრესას იმისათვის, რომ ვიცოდე კიდე რამდენი ხანი არ გვეშველება. ერთსქესიან ქორწინებაზე რა აზრის ხართ? ვიცი, ერთსქესიანი და ერთფეროვანი საერთოდ არ ვარ გარაფერი. Მაგრამ ახლა თუ დიდ სიყვარულთან გვაქვს საქმე. თქვენი პარტიის სლოგანი რა არის? სიმართლისკენ, სიმართლისთვის, სიმართლით. საერთო სასიკეთო მოძრაობა. აი ამ სამიდან რომელია ყველაზე მნიშვნელოვანი? მამული ენა თუ სარწმუნოება? Ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია ენა, რომლითაც ვადიდებ ჩემს არწმუნოებას და შეუნარჩუნებ მამულს თვითმყოფადობას. Ის ხშირად ფიქრობთ სამშობლოზე? დღეში ორჯერ. ეს მინიმუმ და ისე საერთოდ სულ ვცდილობ, რომ გამოვიცნო როდის გავწყინდებით. საყვარელი ფილოსოფოსი ვინ არის თქვენ? ჩემი საყვარელი ფილოსოფოსია ემზარ ქირია, რომელმაც პირველმა დასვა მთავარი კითხვა: სად დაიზარდეთ? ფერი? Თეთრი. ეს ჩემთვის ასოცირდება და ჩემთვის თეთრი არის სიმართლის და სისპეტაკის ფერი. კოქტეილი? პირსისხლიანი მერი. პირსისხლიანი? აჰა. ლექსი? იქნებ წაგვიკითხოთ რამე პატარა ნაწყვეტი. თუ არ ამბობ სიმართლეს, კაცი ამ მსგავსება ყლეს. სექსშოპები თუ უნდა იყოს საქართველოში? ისე რა, საერთოდ საბაზრო ეკონომიკის პრინციპია, მთავარი პრინციპია, რომ როდესაც არის მოთხოვნა, მაშინ არის მოწოდებაც. ასე რომ ფიქრობ, საქართველოში არ უნდა იყოს. არ არის მოთხოვნა? ფიქრობ, რომ არა. ლამაზი ქალი რო ჩაგივლით, სად უყურებთ პირველი? ლამაზ ქალს უყურებ თვალებში, იმისათვის, რომ დავინახო სად მიყურებს ის. ყველაზე სექსუალური ქალი ქართველი? ყველაზე სექსუალური ქართველი ქალი არის ისი კაი ბიჭის და სახელს ვერ ვიტყვი. ქართლის დედას რას დააჭერინებდით ხელში? ო, ქართლის დედას დავაჭერინებ. ისე რა, შევუცვლიდი ადგილს, ხმალს და თას და მაინტერესებს როდის მიხვდებოდნენ ამ ცვლილებას თბილისელები. კვენზე ამბობენ, რომ მარიხვანას მოწევა და დალევა გიყვართ. მართალია? ეხ. ჩემზე და ამბობენ ის სიავეს ქართლისას ამბობს. ჩვენს ცუც არმალავს ეს ხომ ცხადი სიძულვილია. ბრიყვნი ამბობენ, კარგი გული კი მაშინვე გრძნობს ამ სიძულვილში რაოდენი სიყვარულია. ისე სიკეთება გიყვართ? სიკეთის კეთება მიყვარს ძალიან. თქვენი მამაო ვინ არის? ჩემი мама. სამწუხაროდ ეხლა ნაჩხუბარი ვარ ჩემ мамаოსთან. და რაღაც გაუგებრობა მოხდა. და ჩემი ძალიან ბევრი თხოვნის მიუხედავად, სამწუხაროდ არ მირიგდება ჯერჯერობით, მაგრამ იმედი მაქვს და ვიმედოვნებ, რომ აუცილებლად შემირიგდება და ოდესმე შევძლებ, რომ კიდევ ჩავაბარო აღსარება. ბოლომდე შლით ხოლმე მასთან გულს. კი, რა თქმა უნდა. გულწრფელობა ჩემი მთავარი მოწოდება ხალხისთვისაც და ჩემ თავსაც პირველი ამას ვთხოვ ხოლმე. დაუტუქსი ხართ? ვერ ვიტყოდი, რომ დაუტუქსი ვარ, მაგრამ ძალიან კარგი რჩევები მიმიღია მასგან, იმიტომ რომ მასაც ძალიან უყვარს სიმართლე და ამიტომ ვაფასებ პირველ რიგში ჩემ მოძღვარს. ვის წინაშე დაიჩოქებდით? დავიჩოქებდი ყველაზე სექსუალური ქართველი ქალის წინაშე, რომლის სახელსაც გასაგები მიზეზების გამო ვერ ვამბობ. იმ სოფლიო გეოპოლიტიკაში დღეს მიმდინარე მოვლენებზე რა სიტყვით? პუტინ ხვილო.
ისე მოკლედ? კი ბატონო. მეტი რაღა თქო პრინციპში. თქვენთვის სამაგალითო პოლიტიკოსი ვინ არის? ფარნავაზი. Რა არ უნდა იკადროს ნამდვილმა პოლიტიკოსმა? ნამდვილმა პოლიტიკოსმა არ უნდა იკადროს ტყუილი. Ai magalitat, tu arăți puli, unde adgeda pierde pe rutra halsrum arăți puli. Sexy tu coniat politicostan. Conia. Te jurnalistan? Am conia, momoval politicoseptan, dar opil jurnalisteptan. Ocros te ostanu condet certit hona rast holdit. Vtaudirom, sakartvelos titoeuli mokalakisatvis shesrulebina tito suruli. Da, e ქვეყნის მართველი რო გახდეთ, პირველი რას გააკეთებთ? Აუცილებლად გამოვალდა წინასწარ ბოდიშს მოვიხდი ჩემი მართველობის პერიოდში დაშვებული შეცდომებისთვის. სარკეში რო იყურებით, რას ხედავთ? Სიმპათიურ, ჭკვიან მამაკაც მოწიფულ ასაკში. Პასპორტი თუ გიჩვენებიათ სუფრაზე ბავშვობაში? Deci, da, tchoudnem, holme, mama, pizza, babu, arauic. Magram, me, mașinue, categoriul a doua, cine acum de ce bodi, holme, exhibiționism, misiun, seps. Bana obisdros, virine, tchoudne. Ki. Ras. Sakartvelos simts. Hoveli bana obisdros. Absolut, urat. Ai un prezident, bidan, romels, ra, mecahel, stark, meudit. Pirueli. Meore, bani, da Crimanjoli. Tu ai un tavres concurentes, raset codit ai pildă pe eter. Si martile sanu, șegun marțis. Da, kit hoas, rasta autoevdit, momdevnos tu mars. Rasta autoevdit, momdevnos tu mars. Ras șebira gorha. Didi madluba. Didi madluba, mă rog. Მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას ძიმე კასთან. Დღეს ჩვენი სტუმარია მსახიობი გიორგი ბახუტაშვილი. Როგორ ახარ? Კარგად თქვენ? Მეც მოგესალმებით უკვე გიორგი ბახუტაშვილის ამპლუით. Წინა სტუმარმა ცოტნე ცოტაშვილმა ციგივე კითხა, რა ვახარო, რა შვებიო, რა შვები. ცოტნე უპასუხო? Აი შენს პატრონს. Ისე ამომრჩევლის პოზიციიდან რო შეხედო, მიცემდი ხმას ცოტნე ცოტაშვილს. Ვიცი რა, საერთოდ ჩემი აზრით ამ სერიალის ყველაზე დადებითი თვისება და ყველაზე დიდი სიკეთე არის ის, რომ ეს ტიპები მართლა არსებობენ რა ჩვენ გარშემო და ჩემი აზრით ამიტომ ხდება, რომ აი უკვე მეექვსე სეზონია და ესეთი აქტუალურია და ესეთი პოპულარულია და ასე შემდეგ. Ხოდა ცოტნეს არ არის მოგონილი ტიპი და ჩვენ ვირჩევთ ხოლმე ცოტნეებს ხშირად, ხმას ვაძლევთ გჯერა, რაღაცას უკპირდებიან და ასე შემდეგ. Ვეფხის ტყავსანი როდის წაიკითხე ბოლოს? აბიტურიენტი რო ვიყავი. წაიკითხე თუ აი იძულებული იყავი რომ წაიკითხა? Არა, იცი რა, ნუ მაგ პერიოდში ასე საკეთებ ყველაფერი, იძულებული ხარ და საერთოდ რაღაც ხუმრობა იყო, რომ აბიტურიენტი ნიშნავსო ადამიანს, რომელსაც მთელი წლის მასალა შეუძლია, ისა მთელი სკოლის მასალა შეუძლია ერთ წელში ისწავლოს. ხოდა მაგრამ, ნუ, ისე კი საინტერესოა და ისეც. Და შენ რომელ გმირს გევხარ? იგი მსგავსებია თავი? Არა, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ჩემი აზრით ძალიან იდეალურები არიან ვეფხის ტყავსნის გმირები და ძალიან იდეალური ხაზებია ურთიერთობების მხრივ. Მე არ ვარ იდეალური. Ყოველ დღე თუ კითხულობ რამეს? Კი, ვკითხულობ სერიებს, აი რომ მოგდის მეილზე და სცენარებს საერთოდ, ნუ კიდე თუ რამე სხვა დამატებითი. Ერთკესიან ქორწინებაზე რას ფიქრობ? Ვიცი რა, საერთოდ აი ეს ქორწინება არ ვიცი, საერთოდ მე მიმაჩნია, რომ ალბათ ყველაზე აგრესიული ვიქნებოდი მაშინ, როდესაც ვინმე დაარღვევდა ჩემ პირად სივრცეს იმ დონეზე, რომ ჩემ სექსუალურ ცხოვრებაში შემოიჭრებოდა. Ხოდა ასე რომ არასდროს არ შევჭრილო სხვის პირად სივრცეში, არ დამირღვევია ეს სივრცე და არც სხვების სექსუალური ცხოვრება არ განმიკითხავს და მიმაჩნია, რომ როდესაც ორ ადამიანს აქვს სურვილი, რომ ერთად იცხოვროს, უნდა იცხოვროს და ტაბურეტკით არ უნდა გამოეკიდოთ.
Შენი ცხოვრების სლოგანი ან დევიზი რა არის? რას არასდროს არ დაარღვევ? Არასოდეს არ მიღალატია ჩემი პირადი პრინციპებისთვის. Და ჩემი აზრით ადამიანის ინდივიდუალიზმს სწორედ ეს პირადი პრინციპები და მორალური პრინციპები განსაზღვრავს. Როცა ჩვენ ვარღვევთ ხოლმე აი ამ საზღვრებს, მე რო უკვე ნელ-ნელა ფერმკრთალდება და ინდივიდუალიზმსაც ვკარგავთ. Ეს პრინციპები გეცვლება? Ან თქვა ბავშვობაში სხვა პრინციპები ჰქონდა და მე შეიცვალა და კიდე შეიცვალა თუ გააქა ესეთი რაც მარადიულია. Არა, როგორ არა, რა თქმა უნდა, ყოველ დღე სახლიდან რომ გამოდივარ, უფრო განვითარებული ბრუნდები სახლში ვცდილობ ყოველ შემთხვევაში. Მაგრამ მე ძირითად მორალურ პრინციპებზე საუბრობ ახლა, რაც ჩემი აზრით განსაზღვროს ადამიანის ინდივიდუალიზმს. ეს არის ყველაფერი შემიძლია გაუგოს საერთოდ ადამიანს გარდა უპასუხისმგებლობისა. ჩემთვის მთავარი პოსტულატი არის პასუხისმგებლობის გრძნობა, რაც აუცილებლად უნდა გააჩნდეს ადამიანს პასუხისმგებლობის გრძნობა და ვერასოდეს პატივს ვერ უცემ უპასუხისმგებლო ადამიანს. Მამული უფრო მნიშვნელოვანია შენთვის, ენა თუ სარწმუნოება? ჩემი აზრით, ну, საერთოდ ენა, მაგრამ მაინც ალბათ აი მამული ყველაფერი არის ხალხი რა. ეს მამული და ეს მიწა იმიტომ უნდა იყოს ქართველებისთვის ძვირფასი, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ძვირფასები ერთმანეთისთვის და ასე შემდეგ. დღეს აი როგორ გწნობ? ერთმანეთისთვის ძვირფასები ვართ თუ არა? აი ხალხში რომ გწნობ მაგას რომ არა, რა თქმა უნდა. Rato hteba, rogor fikra. Nu, ra gansazgvas ekha zvirfasebi vart tu ara. Gasagebia ro qolo. Tsent ertmanits. Ara, ratkmaunda artsent patris. Artsent, ratkmaunda kuchashi mozdraobizos, mankaint mozdraobizos khshiat dartsmundebi amashi. Imashi ro ai khla kide ragats bumi ari am sashineli istoriebis ro tsakmarma tsoli mokla tu ragats ragats marazmebi kvesmis qovel tsutas da რა თქმა უნდა, არ ვცემთ პატივს და ბევრი რამეა შესაძლებელი, მაგრამ მე ალბათ ესე მორალისტად მაინც არ გამოვდგები, ну აი ამ პოზიციიდან რომ იმშელო და ჭკუა ვარიყო. ამისთვის მაქვს ძალიან კარგი პროფესია და ხშირად ვამობ ხოლმე ჩემს სათქმელს ჩემი პროფესიიდან გამომდინარე. Да ესე პირდაპირ ლაპარაკი და ჭკუის რიგება, საერთოდ ჩემი კომფორტულად არ ვგრძნობ ამ დროს ხო? ხო და ეს ქართველი ჯიგიტები აი რატო კლავენ? Რატო ძალადობენ ქალებზე? Რა იწევს ამას, როგორ ფიქრობ? Rato zaldoben khalebze, mai zaldoben. Cholebze, khalebze. Saetut ram gamoiçuia es, risi shedegia. Injera, chven goak ragats uazro temperamenti ra, kartveles chem yazet. Da, dgevandel sakartveloshi me ugrznobda vkhedao, ar vitsi es esia tu ara, togena dialogshi shemodi da an dametan khven, ro ragatsnaret უფრო ქალების მხრებზე გადავიდა ძირითადად ტვირთი. Და ჩვენ რაღაც აი გაუაზრე კავკასიელებს საერთოდ რაღაც გაუაზრებელი წინააღმდეგობები გვაქვს ხოლმე რა რაღაცეებზე. Და საერთოდ ქართული ხასიათი და ქართული ოცნება რა არის? როში ქართული კაცი იწვეს, იფხანოს ზურგი და მუცელი საქმე სხვამ გაუკეთოს. ყველგან სხვამ გაუკეთოს საქმე, ოჯახში, მინდორში, ყანაში, სამსახურში და ყველგან. ეგ არის ჩემი აზრით ქართველი კაცის ოცნება და ხშირად მის არჩევნებშიც თუ რაზე აკეთებს არჩევანს, ეს ჩანს ხოლმე ხშირად. ხო და ამიტომ მე უკვე ქვეცნობიერში ვეღარ ხარშავს იმას, რომ აი ძირითადი ტვირთი არის იმის ცოლზე და რაღაცას ებრძვის ალბათ თავის თავში და მე გამოხატავს ამ აგრესიით. აბა ჩემ შვილს ხო არ დავს ჯონ, თავის თავს ხო არ მიდგება რა. Sex shop-ები თუ უნდა იყოს თბილისში, საქართველოში? კი, უნდა იყოს, რა თქმა უნდა და ჩემი აზრით ხო იყო რაღაც მცდელობა მე მახსოვს და დედა უკიდეს მე ქართველებმა და იმდენი უნდა გახსნან სანამ არ მიეჩვევა ხალხი ჩემი აზრით. გინახია საზღვარგარეთ ქართველები სექს შოპში რომ შედიან, აუ საშინელო. ხო არ მინახე. დაინახე რა დევს ქალო და სირცხვილი. ლამაზი ქალი რო ჩაგივლის სადუყურებ პირველი.
Bolo periodchi lamaskalsats chekhva ziritadat chemtsol tsuqureb kholme da saertot rats tsoli moviqane martla ragatsa ese kuchashi ar vaqvirdebi kholme lamaskalis magam saertot isa adamianis tviseba ek me shen da qela is skes ara ak mishneloba sisheshulisken garbis tvari da ziritadat ai rats sisheshulia sheloba imaze shekhva da ushot tu yupkatsia mokle sheloba fekhebze shekhet van dekolte dekolte tvari gagektses Și când e sexualul cartul îmi sâhie obic vine adesiențuies. Răcan tânm sâhie obz găușii, xazi așeile baro aragunicișno lica caujerădis silamaze. Ce tu îți martlarat? Silamaze ze armac accent. Sexualuri, al principiul lica caujerădze are care de o sexual. Nu, acolo ce am trăit și am filmul meu pirat sari, în perioada ce cadă pe bune, mi se ahal gazdo pistolul în dele. Deci, în ce vineri, pe las didim sahiobi. Să e tot. Jack Nicholson. Filmul meu e legios. Vigați am găbul izbut de scadă open. Reisori. Forma. Ivoș Forbane. Ivoș. Cartlis de edas razdajeri. Maps da oce. Maps. Da, uite, istoricul ce. Marihuana, tu ețevi? Ara, ar ețevi marihuana, mă gram, momice eu e, da, în principiu, e momice eu e, ahșirat. Ahșirat nu are, ai ragat perioada mea copilă, ro, momice eu. Ai risic etevaxia momeps. Marihuana, mă gram. Ara, sa e tot. E pa la zara, axia momeps. Sa e tot, tau ida noi, trebuie să-ți mă conac, adă-ți cotili, da, nu? Vreau să des pedinieri, vreau să ne bândi, tu ți-a realizat iar ne bândi, ce profesie și da, am avut rolul ăla, ce mojah și mi-a dat, pune bit, ți-a ne mojah e tipi, da? Ai ce mojah, ce ce mojah, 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 Da, ai ragat cokmruli, da, ai mori, adamieni, sicuaruli, da, nicheba, mere, profesii, sicuaruli, da, ai laperi. Mi-au hedeau timisaru, profesii, sicuaruli, pro adrei, cu sam ce am eu gles ca uicino. Așa ne-a zis, au ții leveli atuara, romorți, mune, adamieni, mai eros, eclesiași. Ah, iti ram, nu mai insku, ca momica, suravat, tu ar cam odgai, metki moraliste. Ce mi-a zrit, eclesia și am dilotarian, moțurebi, visați martel unde mă usmi, nu? Magram, ideea era că zalind din acel șari, zalind din sibnele, da? Ce ne-a dat, care eclesia? Mă dau dio de eclesia și monaster și tu schaurop de acel period, magram, și am de ce mi moțuari, care da aici, la Arhimandritis Abacuciova. Da, în principiu și ai mereu analize pro mizgamă de audio de ic, da? Hoda. Amit o ambo pro martla arsebo pe moțurebi, visați martla unde mă usin, mă gram. Zogi moțuari. Aici e ranise în cartul hasietel mutiu, era raunda cartul, ca să beuri ari picros, ho? Sfa mi picros, mi smagi. Dar ușat moțuar, mă. E picros, mi smagi. Da, moțuari, și iată, unul, vreau să ne arăt aici, tot sahare, bă, ger, magis, cort, tot sahare, bă, da, și sahare, tot holop sahare, bă, smagram, tsam, zhmertis, rogoșel, bă, tsam, des, zhmertis, nu, tsam, sahare, bă, arga, anu, iho, mart, ma, dide, bă, lide, sahare, bă, arkonde, sahare, tot holop. Magram, nu, este și oni hasiatie, da, urce, nu, era suhami picros. Da, așa, bă, smi, vedeți, da, uthas, mamă, s-o da, așa, bă, și se tcui, scargi, agar, da, așa, o meti, e sara, ușa, da, se șemde, an, ga, gete, asimetanie, da, mă, gete, da, se șemde. Albat o prosie, grăm să ulipi cricu marteps holme. Romeni, profesii sa adamian, tan argic nevoda, sexy aras dros. Romeni, profesii sa adamian, tan armic nevoda, sexy aras dros. Albat moci da vesna sexy, ce da cudi. În atunci tu alii rocondes, rastholdi, erți. Au, aruici, mi-a dat, upro, ragat, mi-a dat, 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 mi-a dat
იმ რეალიზმთან მოდის რა კვეთაში და იქიდან გამომდინარე ვარ. ხო და ნატრის თვალი არ ვიცი არ მაგრამ მართლა არ მიფიქრე მაგაზე. შეიძლება ანუ რამდენიმე ადამიანის გაცოცხლება მეთხოვა. Ან თუ ამ დონეზე ზღაპარში გადავინაცვლებთ, კი, ამას თხოვთ. ეს სარკეში რო იყურები რა რას ხედავ? ბოლო პერიოდში მოპოტკუნებულ ტიპს ხედავ და ძალიან ერევი მეშლება. სულ ამობდი ხოლმე რომ ჩემო ძმა კაცემა ცოლები ვინც მოიყვანეს, აა ყველა გასუქდა. ხო და მე ამობდი რომ აი მე დავანგრევ მეთქი მაგ სტერიოტიპს, მაგრამ ავიწონე დაახლოებით ერთი თვის წინ და ნახე რა 4 კილო მაქვს მომატებული და აჰა. ცუდია ძალიან, მაგრამ უშველი მე მაგას. ე ქვეყნის მართველი რო გახდეა ესეთი რაღაცა რომ მოხდეს, რა სიზამ პირველი. Ra canons mire, pa ra. Ara, pirveli rasvizo es ikneba gadaudkebi, egreve. Imetaro chemi kveqnis martveloba, saertot qvela misakme unda aketos, es ari qvelas didi simartve, rats itsis da rats sheuzlia. Me kveqnis martva albat. Banaobis dros mgeri khar kholme. Ara, ar mgeri var kholme, magram erti usnauri tviseba mak vlaparakop, ai kho mgeris ara khalkhi, ragats akviatebul singreza. Me vlaparakop, ai marto ro. Mese vlaparakebi tu shen taws tan vlaparako. Ai rogor gitkhra. Khan vigatsas vlaparakebi kholme. Khan me mgonia ro chuma to ar, mara anu ver vafiksebi da ikidan tako momadzakhebs kholme mise vlaparakebi ikidan da me khvdebi kho mabaqala vlaparake ana. А შეიძლება რაღაც ტექსტს აი დავუშვათ თუ გადაღება მაქვს სპექტაკლი რაღაც მომენტი რაც ჩემს მნიშვნელოვანია ხოლმე დავუშვათ იმ სცენაში შეიძლება ყოფილა რომ ამკვიატებია რა ხშირად ის ფრაზებიც რომლებიც მეორე ძალიან პოპულარული გამხდარა ეგრეც ყოფილა სანამ პოპულარული გახდება და სანამ იმას გადავიღებდით ხშირად აი აკვიატებული მქონდა და ისე ნუ აი ხა ვარიანტებს დიდი ხოლმე და და პასპორტი თუ გიჩვენებია ბავშვობაში სუფრაზეს სკამიდან. კი, მიჩვენებია. მე რა რეაქცია ქონდათ? ალბათ მაშინ ის დაპირებული ნაყინი თუ რაღაც უფრო მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის ვიდრე ჩემი სიშიშვილე. აი პრეზიდენტებიდან ყველაზე მაგარი ცოტნეს რომელი გავს? აა ჩემზე სან რაღაც თვისებები რა თქმა უნდა არსებობს ახლა ისე როგორც ცოტნეში ჩემი თვისებებიც ბევრია მაგრამ მიმაჩნია რომ აბსოლუტურად არ უკავარ ცოტნეს მაგრამ ნუ ჩემი შეთხზულია რა თქმა უნდა ქეთისთან და რეჟისორებთან და სხვა შემოქმედებით ჯგუფთან ერთად და აქედან გამომდინარე რაღაც თვისებები გადამყვდა მაგრამ იცი რა საერთოდ ცოტნე იმდენად გვინდოდა რომ კრებიტი სახე გამოსულიყო რომ ყოველთვის ვერიდებოდი ხოლმე ვიღაც კონკრეტული ტიპის დითხანს ყურებას იმიტომ რომ მე არ გამომსულო და რაღაც ძალიან მიმსგავსებული რა და აი ეს კრებიტი სახე რაც ახალგაზრდა პოლიტიკოსების სახეაც მოიხარშა ჩემ თავში გადავწყვიტე რომ ისეთი ყოფილიყო და ძალიან გამიმართლა იმაში ანუ სწორად მიუხვდი ქეთის შანაფიქსაც და მე მგონი ქეთისაც ეს კურსი უჭერს რომ არ ვაკონკრეტებთ არა აი დღემდე არ დაგვიკონკრეტებია მართველ ჯგუფშია თუ პირიქით ოპოზიციაშია ნამე რა ისე ეს არამ კითხვას დაუტოვებდი მომდენო სტიმულს ერთი რაღაც მინდა გთხოვო რეზო ამაშუკელს თუ შეგიძლია რომ თხოვო რომ მოვიდეს სამ გადაცემაში აი პირდაპირ ეთერში რატო აი არ მოდის თუ ხო და არ მოდის ხო შენ რო თხოვო შეგიძლია კი რატომა შენი ხათვით შემიძლია კი ბატონო ბატონო რეზო თუ ეს თქვენ მორალურ პრინციპებს არ ეწინააღმდეგება გთხოვთ მოუბრძანდეთ ძიმე კაცთან სტუმარ ეი კითხვა დაუტოვე შემდეგ სტუმარს არ ვიცი ვინ იქნება დაახასიათე შენი თავი სამი სიტყვით ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებ აი ხარ მადლობა თქვენ მოწვევით